საღამომშვიდობისა მეგობრებო, მოგესალმებით და მოგიკითხავთ ყველას დიდი სიყვარულით. თქვენთან მოვედი დაგვიანებით, ჩემო ძვირფასებო. ცოტა რაღაც გაუგებრობა გქონდა და ამიტომ არ მინდოდა ჩემი ნეგატივი თქვენთან მომეტანა. ეხლა მოდი დასხედით, მოეწყვეთ, განეწყვეთ და ეხლა გავარკვიოთ თუ რა დასრულდება ამ თვეში და რა შემოდის მომდევნო თვეში. მოდი არ დავასახელებ მომდევნო თვის სახელს, რადგან როდესაც არ უნდა უყუროთ, იმ დროს იქნება უკვე ეს საჯარო გაშლა თქვენთან მოქმედებაში, ასე რომ დავიწყებ ეხლა თქვენი დახასიათებით თუ რა ენერგიებში ხართ ეხლა. პაუზებში ხართ, ჩემო ძვირფასებო, თვარეში ხართ, მოტყუებული გრძნობთ თავს. ეხლა გადართული ხართ ფინანსებზე და გინდათ რაღაც ახალი დაიწყოთ და ახალი შეისწავლოთ, თითქოს და ცოტა ძალაუფლებაც გმართებთ, რაღაც ძალაუფლებისკენ მიისწრაფით. ცოტა რთული სიტუაციებიც გააქვთ ფინანსური პრობლემებიც. თუმცა ამავე დროს ხართ ძალიან გაწონასწორებულები, ძალიან თბილები, სექსუალურები და ამავე დროს წინასწარმეტყველები. ანუ თქვენ რაღაც მომენტში რაღაცას გრძნობთ, რომ თქვენი ცხოვრება უკვე იცვლება. ან უნდა შეიცვალოს, რაღაც სიახლეების მოლოდინში ხართ, ჩემო ძვირფასებო. კიდევ რა ენერგიებში ხართ? კი, ნახეთ, თქვენ გრძნობთ იმას, რომ უნდა დატოვოთ ის ადგილი, სადაც იმყოფებით, ის სამუშაო, ის გარემოება, ის ცხოვრება, სულ ყველაფერი ის, რაც აქამდე გაგაჩნდათ და თქვენი ცხოვრებიდან უნდა სხვა ნაპირებისკენ დაცუროთ. ამ ყველაფერს თქვენ არავის არეუბნებით კიდევ იმას არავის, რომ თქვენ ცხოვრებაში იყო ვიღაც ადამიანი, რომელიც მეგობრებო, ეხლა თქვენთან არ იმყოფება და ეს ადამიანი თავისი ფინანსებით არის დაკავებული. კიდე ორი კარტი, ბატონო, და თქვენგან წასულია ეს ადამიანი წასულია სულიერად ამაღლებისთვის, ეს ადამიანი წასულია რაღაც თავისი ცხოვრების შესაცვლელად და წერტილი აქ არის რაღაც მისი მხრიდან წერტილი, რაც თქვენ მოგონებებში გაქვთ, ჩემო ძვირფასებო, ასე რომ თუ კი ემთხვევა ეს დახასიათება და ენერგია თქვენს ცხოვრებას, გააგრძელეთ ყურება. თუ არა და ასკროლეთ. დავიწყოთ ეხლა, რა დასრულდება ამ თვეში და რა შემოვა მომდევნო თვეში. დავიწყოთ. ის რაზეც ეხლა მოილაპარაკეთ, მეგობრებო, აქამდე ის რაც მოილაპარაკეთ, ის რაც გადაწყვიტეთ, ის რაშიც ძალიან დიდი ენერგია ჩადეთ, ეს მომდევნო თვეში და უკვე მოგიტანთ წარმატებას და ეს არის თქვენი გამარჯვება. ეს არის თქვენი სიახლეების დასაწყისი და ეს არის თქვენი სიმშვიდის გარანტია. ეს არის თქვენი მშვიდი ცხოვრება. ეს არის გაწონასწორებული, ეს არის სიმშვიდე, სულიერ სიმშვიდეს მოგიტანთ და ეს არის თქვენი გამარჯვება, ჩემო ძვირფასებო. რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში? ამას ხო ვერ მოვიცილებთ. თქვენ ცხოვრებაში შემოდის, ჩემო ძვირფასებო, ან უკვე შემოსულია და თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ ის, რომ ადამიანი, რომელიც უკვე არის, ან შემოვა თქვენ ცხოვრებაში, შემოდის სიყვარულით. თქვენ შორის იქნება რაღაც სხვაობა, ასაკობრივი სხვაობა. ადამიანი, რომელიც დააბალანსებს თქვენს სულიერ და მენტალურ სამყაროს, ადამიანი, რომელიც ახალი ფურცლიდან დაიწყებს თავის ცხოვრებას თქვენთან ერთად. ადამიანი, რომელიც დაგეხმარებათ იმაში, რომ დაამარცხოთ რაღაც წარსული დატოვოთ, აბატონო და დატოვებას ნიშნავს. ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ჩემო ძვირფასებო. არ ვიცი რა გითხრათ, არაჩვეულებრივი კარტია და არაჩვეულებრივი სურათია. ადამიანი, რომელიც შემოსულია ან შემოდის თქვენ ცხოვრებაში, თქვენი სურვილების განსახორციელებლად. თქვენი ოცნებების განსახორციელებლად. ადამიანი, რომელიც გადაწყვიტავს თქვენთან ერთად ცხოვრებას და ამავდროულად თქვენს გექნებათ გადაწყვეტილება მისაღები, რომ დატოვოთ წარსული გულის ტკივილი, წარსული სამკუთხედები და ადამიანი მოდის პასუხისმგებლობით, ჩემო ძვირფასებო. ასე, ძალიანაც კარგი.
რა შემოვა მომდევნო თვენში თქვენ ცხოვრებაში კიდევ. Აი როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა. თუ კი აქამდე მეგობრებო თქვენ ცხოვრებაში ბევრი ტყუილები იყო და იყო ნამდვილად, თქვენ გადადიხართ ეხლა იმპერატორი ქალის პოზიციაში, ანუ იმპერატორების პოზიციაში და თქვენ იბრუნებთ თქვენ დაკარგულ ცხოვრებას, თქვენ იბრუნებთ თქვენს ფინანსებს, თქვენ იწყებთ სიახლეებს, თქვენ ემზადებით და მოემზადებით გასამგზავრებლად, ადგილმდებარეობის შესაცვლელად, მეგობრებო, ეს კიდევაც იყო დახასიათებაში, რომ სადღაც ადგილმდებარეობის შეცვლაზე ფიქრობთ, კიდევ რა შეიცვლება თქვენ ცხოვრებაში, ამ ყველაფერს თქვენ არავის არ ეუბნებით და არ ეტყვით, რადგან აირიდოთ უსიამოვნებები ცხოვრებაში და აი ზუსტადად სამართლიანად მოიქცევით, თუ კი ამ ყველაფერს არავის არ ეტყვით და თქვენთვის შეინახავთ. აწონ-დაწონეთ მეგობრებო გავლილი ცხოვრება და ამ ყველაფერს ჩახედეთ სიმართლის თვალებში, რომ არ შეიძლება თქვენი ბედნიერების გამხელა. ყველაფერი თქვენთვის უნდა შეინახოთ. აი ესე არავის არაფერს არ გაუმხელთ, არავის არაფერს არ ეტყვით, ეს გეცოდინებათ მხოლოდ თქვენ და თქვენს პარტნიორს, რადგან აირიდოთ თავიდან კოშკი, გრევები და ბრძოლა იმისთვის, რასაც თხოვდით აქამდე უფალს. აი თქვენი დასვენება, აი თქვენი ხვავი ბარაკა, მატერიალური პრობლემების მოგვარება, ოჯახური დაცულობა, ანუ ყველაფერს დაიცავთ თქვენი სიჩუმით. და ეს არის ზუსტად ტრანსფორმაცია, რაც უნდა გაგევლოთ და რაც უნდა გესწავლათ. ჩემო ძვირფასებო, ძალიანაც კარგი მივესალმები ამ თქვენს გადაწყვეტილებას. კიდევ რა სასიხარულო ამბავი შემოდის მომდევნო თვეში თქვენ ცხოვრებაში. ბედი, თქვენი ბედი და თქვენი სიახლეები, ძალიანაც კარგი, უკან არაფერზე არ დაიხიოთ მეგობრებო. არაფერზე თქვენი ცხოვრების დასაცავად უკან არაფერზე არ დაიხიოთ. კიდევ რა შემოდის, რა სასიხარულო ამბავი შემოდის. აი ზუსტად რაც ჩემია, არავის დაუთმობო, ამბობთ და იტყვით და მოდის თქვენი სიყვარული ჩემო ძვირფასებო. აი რა ვქნა, თქვენი წილი სიყვარული, თქვენი წილი ურთიერთობა, თქვენი წილი ბედნიერება მეგობრებო. კიდევ რა მოდის, რა სასიხარულო, აბატონო, აღარ გავაგრძელებ ჩემო ძვირფასებო, ეს ადამიანი იქნება სიტყვის პატრონი, სიტყვის ადამიანი, რომელიც იტყვის და გააკეთებს კიდევაც და თქვენ იქნებით მის გვერდით ბედნიერი, ეს ადამიანი იქნება ძალიან მოსიყვარულე, რასაც იტყვის იმ სიტყვის ბატონ პატრონი, თქვენს გვერდით მდგომი, თქვენი ბედით მონიჭებული ადამიანი, რომელიც იქნება თბილი მოსიყვარულე, აი ძალიან აი როგორ გითხრათ, აი ყოველთვის იფიქრებს და გააკეთებს იმას, რაც თქვენ მოგწონთ, რაც თქვენ გენდომებათ, აი იქნება თქვენი ერთგული მეგობარი და მოკლედ თქვენ ამ ყველაფერს უკვე გრძნობდით და ელოდებოდით ჩემო მეგობრებო. მე კი ამ ყველაფერს გულით გისურვებ და აი გადავჩეხე კარტი და სამყაროს კარტიც აქვეა ჩემო ძვირფასებო, ასე რომ იმედი არასდროს არ დაკარგოთ და ძალიან კარგია რომ არც დაგიკარგავთ, იმიტომ რომ სამყარო თქვენს გვერდით არის და ეს არის ზუსტად ის, რომ სამყარომ გადაწყვიტა თქვენი ბედნიერება თქვენთან იქნება და ამაში ეჭვი არ შეგეპაროთ, ასე რომ მადლობა უფალს და სამყაროს, მადლობა მაღალ ძალებს. მე კი მშვიდობიან და ბედნიერ ღამეს გისურვებთ, იმედები არასდროს არ დაკარგოთ და გელოდებით კომენტარებში, აბა დროებით.